აი ასე ვაპირებ დღეს გადაღებას. და თურის გადაღებას ვაპირებ ახლავე აგიხსნით. დღეს დიდი დღეა, მეგობრებო, დიდი როგორც ირაკლი ჭღეიძე იტყო და დღეს არის 18 მაისი. Fast- ის პრემიერა და ამის აღსანიშნავად 20 ძალიან გამორჩეული ავტომობილი იკრიბება ვაკეში და მივდივართ East Point-ში, სადაც უკვე გაიმართება პრემიერა მონაწილეებისთვის. Ძალიან ბევრი ჩემი მეგობარიც იქნება ჩართული ამ მსვლელობაში, მინდა რომ თან წაგიყვანოთ თქვენც, დაგათვალიერებინოთ ეს ავტომობილები და ასე ვთქვათ მონაწილეები გაგხადოთ დღევანდელი დღის. და იქნებ ცოტა Fast-აცეც წაგასპოილეროთ. მზად ვართ? წავიდეთ. სანამ წავალთ უკვე და ამ კოლონაში ჩავერთვებით ასე ვთქვათ, როგორც იცით 5000 გამომწერზე გავათამაშეს საწვავი, რომელიც უკვე დაბეჭდილია, მზად არის გადასაცემად გამარჯვებულებზე. წავიდეთ, გავიაროთ, საწვავი ავიღოთ და შემდეგ უკვე შევუერთდეთ კოლონას. მოკლედ დღევანდელ კოლონაში ერთ-ერთი მანქანა არის Supra. და გადავწყვიტე რომ მე Supra-დან გადავიღო, იქიდან გამომდინარე რომ ამ მანქანაზე უკვე ვიდეო გადავიღე ყველა რაკურსში, ქალაქში, ცლიულშიც, კარგამინში, უდამინში, ღამე, დღისით, ყველანაირად გაჩვენეთ უკვე ეს მანქანა, ამიტომ ამჯერად ამ მანქანიდან გადავიღებ სხვა მანქანებს. წავედით. გამარჯვებულების საწვავი წავიღეთ, აუცილებლად გადავცემ ამ დღეებში, არ მგონია ეს გავვლოგო. ალბათ პოსტს დავდებ community well-ში და 10000 გამომწერზე გელოდებათ ძალიან მაგარი გათამაშება, ასე რომ გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ. გამარჯობა. გამარჯობა. თქვენია? კი. მაგარად ადის? ხანდახან. გამარჯობა. ეს ბიჭი ალბათ გეცნობა თუ რანგლერით იყო ადრე. როგორ ხართ ბატონო გიორგი? ჩემს უკან ხედავთ R34-ს და Supra-ს, რომელიც ფორსაჟის განუყოფელი ნაწილია, პირველი ეპიზოდიდან მოყოლებული. Supra არის შესრულებული ზუსტად ისე, როგორც პირველ ფორსაჟშია, სტაფილოსფერი, ზუსტად ისეთივე სტიკერები აქვს გვერდებზე, მოკლედ ისე გამოიყურება, როგორც ფორსაჟში და ძალიან ასწორებს, ერთადერთი ტარგა არ არის ეს, არის ჩვეულებრივი კუპე. მოვიდა კორვეტი, გვარას Mercedes-ი, Ferrari, ახალი M5, Porsche 911 Turbo S-ი, ჩვენი Supra, რომელიც არხზე უკვე ნანახი ყავთ, R33 და კიდევ ველოდებით მანქანებს. წინ სავარაუდოდ პიკაპები წავლენ, აი ერთი ეს L200 Mitsubishi და Raptor-ი, რომელიც ასევე გადაღებული გვაქვს არხზე, ოღონდ ჯერ არ დევს Raptor-ის ვიდეო და ძალიან მალე შემოგთავაზებთ სასწაულ ვიდეოს Raptor-ზე, რომელიც დავიწყეთ 2022 წელს და დავამთავრებთ იმედია 2023-ში. ახლა დაათვალიერეთ მანქანები და დატკბეთ. ჩემი საყვარელი მანქანის ბლოგერი. აუ, ძალიან დიდი მადლობა, ჯაგრ. ეს არის შენი ინსტაგრამი? ხო, ეხლა დამეთანხმე. და აი მანქანას რო გადავიღებ, წაგიყვან აუცილებლად. როგორი მანქანები მოგწონს უფრო? უფრო მოწონს გერმანული. გერმანული მანქანები, ხო? საერთოდ. ეგ G80-ის გადასაღები მყავს. Rolls-Royce მყავს გადასაღები, შავი რო იყო, თუ მოგეწონა? ხო, მოგწერა აუცილებლად. მადლობა, გამიხარდა შენი გაცნობა, კარგად. შენი სახელი? ლუკა, სასიამოვნო ბიჭო. კარგად. გული ამიჩუყდა. მოგწონს გიო? აი მაგას ვეუბნები ზუსტად. იყიდება Raptor-ი? გემოვნება გაქვს, ესეთი უნდა იყიდე. აი Porsche-შიც კი ესეთი უნდა იყიდეს. იყიდება Raptor-ი, 1-3 Raptor-ი ბაჩუქეთ და გავყიდის. ძალიან რო გიყვარვარ და პაჩოჩი რო ხავარ, წირო დამაყენე, მაგრამ ამ მანქანით, ამ Raptor-ი წირო გამიშვი. და ამათ რა ეშველებათ მე ესენი გამოჩნდებიან ჩემს უკან. შენ წინო მიდიხარ მედია გიზის, მაგრამ მაგითი ვიყებთ ამ.
და მე ვინ მიღებს? პატარა ავტომოყვარული. ძალიან საყვარელი. ესე გირება ჩემი აზრით, სადღაც 4-4 ნახევარი რა ქვევით, ეს აი ატალღი გაწიე გამოწიე 3-ი ძმა. ნუ მე ამას 3-ს გადავხდები და აცმა აქ რო გადავლიხარ. დიმა. ხო. შეფერება რა გინდა. რა მანქანა? 13-ის კაი. რამდენი წლის ხარ? 9 წლიდან დრიფტ ძალიან მიყვარს და 7 წლიდან გადარჩული ვარ და მინდა რომ ვიდეოებშიც გამოჩვენო. ვაუ, საღოლ, ჩარტყი. მაგარი ბიჭი ხარ. ორგანიზატორებს იცით? სრულობაზე წითლებზე მწვანე გვაქვს, რაც თავარია საპატრულო გვერდში გვიდგას, დაცვის პოლიცია გვერდში გვიდგას. ხო, დღეს ვიძახდი რომ მეთქი როგორც ყოველთვის ტრადიციულად წვიმს მე. არა. სალამ, პაპელა. შეგვიყოლეს ბავშვი, სურაციები გვიტყეს სახეში. ეს არის ჭავჭანა, აი ამ შეველის ვიდეოში რომ მოგიყევით. და ესე პირადად იცნობდეთ პატივსცემდეთ. ძალიან სასიამოვნო, მინდა გითხრათ, რომ ძალიან ჭირი ადამიანია. ძალიან, ნუ პიროვნულად რა თქმა უნდა, საუკეთესო, უნიჭიერესია. ძალიან კარგი ადამიანია და რაღაცა ერთმანეთს ხელი შეუწყოთ. ზუსტად იგივე ოღონდ ორმაგი, შემიძლია ვთქვა ამ კაცზე. როგორ გეკადრებოთ? ყველამ ერთმანეთს ხელი უნდა შეუწყოთ, იმ კი უნდა შევაფერხოთ, ყველამ ერთმანეთს ხელი უნდა შეუწყოთ და ამიტომ ყველას აბსოლუტურად გთხოვთ, რომ გავერთიანდეთ სანამ კულტურის გამოვიწეროთ მოყვარულებო და გამოვიწეროთ გიორგის არხი. გაიხარებ რა. წარმატებები. წვიმს, მე გადამსვლელი არ ვარ ამ წვიმაში. გავჩერდით რუსთაველზე, აქაც პატარა შეკრებასავით არის და აქედან მივდივართ ის პოინტში. ჩამოვედით ის პოინტში, კამერაც მიჩდება და სავარაუდოდ აქ მომიწევს დაგემშვიდობოთ აი ამ ულამაზესი მანქანების ფონზე.
იკაკოს თუ აქვს ელემენტი შერჩენილი გავაქცევ. ჩემი სიხარულიც მოვიდა. ჩემი ცხოვრება როგორ ხარ? მიესალმე vlogs. Salami vlogs. მორჩა და ბევრს არ დაგასპოილერებთ, ორ რაღაცას გეტყვით. პირველი, ტორეტომ და მისმა ოჯახმა რომ მოინდომონ თელ მარველს დაყრიან და მეორე, იმდენად კარგი პერსონაჟი გაიჩნდა ახალ ფორსაჟში, რომ კიდე მინდა შემდეგის ყურება.